მოგესალმებით, ეს გადაცემა გულის აქცენტია, მე კი ჟურნალისტი თაკო ფეიქრიშვილი ვარ. სამცხე-ჯავახეთში ყირიმ-კონგოს ჰემორაგიული ცხელების გამოვლენა გახშირდა. გასულ კვირას ინფექციური საავადმყოფოს დირექტორმა განაცხადა, რომ ქვეყნის მასშტაბით სულ 10 შემთხვევაა დაფიქსირებული. სამხრეთის გარეჯის ინფორმაციით, ამ 10-დან 5 სამცხე-ჯავახეთიდან არის. სწორედ ამ თემაზე ვისაუბრებთ ჩვენ და გავიგებთ, რასთან გვაქვს საქმე, როგორ უნდა დავიცვათ თავი და როდის უნდა მივმართოთ სამედიცინო დაწესებულებას. ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან ახალციხის საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრის ინფექციონისტი ქალბატონი ქეთევანჯი ჭველაძე და სურსათის ეროვნული სააგენტო სამცხე-ჯავახეთის რეგიონული სამმართველოს უფროსი ლია ბექაური. მოგესალმებით, კაბატონებო, მადლობა სტუდიაში მოწვევისთვის. სანამ დავიწყებდეთ საუბარს, მინდა აღვნიშნო, რომ ახალციხის მუნიციპალიტეტში ბოლო სამკვირის განმავლობაში 3 შემთხვევა დაფიქსირდა ყირიმ-კონგოს და სამივე გამოჯანმრთელდა, რამდენადაც ჩვენთვის არის ცნობილი. მინდა პირველ რიგში მოვისმინოთ კომენტარი ერთ-ერთი დაავადებული, ალბათ ასე უნდა თქვა, ადამიანს, რომელიც უკვე გამოჯანმრთელდა და შემდეგ უკვე დავიწყოთ საუბარი, ის თავის გამოცდილებას გამიზიარებს. ფართობში მიკვინა, აგერ მუშავით, წესავით ყანაში ვიყავით. საღამოთი რომ მოვედი სახში, მე კვენის ის არ დაფიქსირებული, არ გამიგია. სახში რომ მოვედი და შარვას ვისვლი, აქ შევატყე ისა. კიპა მუხლის ქვეშ. შეულებრივი მოვიცილე, მარილი წყლით დავიმუშავე, საერთოდ რაღაც უნდა დაიმუშავო და. თუმცა ზეთი უნდა დაამუშავო. წესი ასე ყოფილა. ზეთს წაისმენ და მე უნდა მოიცილო. დამუშავების შემდეგ მეორე დღე შეულებრივი იყო, მესამე დღეს უკვე საღამოთი ტემპერატურა მოვსა 37. გადამიყვანეს მე თბილისში 36 საათის შემდეგ. და იქ უკვე დაადგინეს რა, ანალიზების დადგენილი ყველაფერი. მე იქიდან 12 დღიანი კურნალობა მქონდა. მესამე დღეს იქ ტემპერატურა დამიწია უკვე, აღარ ხონდა. და გაგზელა 9 დღე კიდე იქ სამკურნალო კურსი. და ნიშნები აქვს, პირველი 2 დღე შეიძლება არაფერი არ ქონდეს. განტრევს ტანში, გაციების ისინი აქვს სიმპტომები. და მე მატულობს ტემპერატურა. მე სისხლშეცევები ემართება ძირითადად. ხოლო მე თბილისში რო ჩამეყვანეს, ის და შემატყეს უკვე ჩახცევი მქონდა ხელზე. და სისხლის დენა ძირითადად. აგერ აქვს უფეში 50-დან კიდე ერთი სისხლის დენის წაიყვანეს აქეთ. და რითი ვებრძოლოთ, რითი უნდა ებრძოლოთ, ფართობები უნდა შეიცვალოს მასიურად. და დანარჩენი ახლა რავი, სახელმწიფო მიცის. ბრუნდებით სტუდიაში, ვიწყებთ საუბარს ყირიმ-კონგოს შესახებ. ქალბატონი ქეთინა, თუ იცოდით აი ამ შემთხვევის შესახებ, თქვენთვის თუ იყო ცნობილი და თქვენთან რა სახის დახმარება აღმოჩნდა აი ამ პაციენტს, ასე ვთქვათ, უკვე გამოჯანმრთელებულ ადამიანს? ამ შემთხვევის შესახებ და კიდე სხვა შემთხვევების შესახებაც ინფორმაცია პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ჩვენთვის ხდება ცნობილი და მიმდინარეობს მერე ესეთი მოქმედებების განხორციელება სტანდარტული, როგორიც არის ხოლმე საჭირო აი ესეთ შემთხვევებში. როგორც მოგახსენებათ, გაზაფხულის ზაფხულის პერიოდში, როდესაც მწერები აქტიურდებიან, ესეთ შემთხვევების რაოდენობაც მატულობს და ხშირია ესეთი შემთხვევა, როდესაც ბუნებაში გასული ადამიანი დაეკბინება ტკიპის მიერ. მე მინდა მოსახლეობას მიმართო და უთხრა, ყველა ტკიპის ნაკბენი არ მთავრდება დაავადების დაწყებით. რომელი ტკიპები, ანუ არსებობს ტკიპების ჯგუფი, ალბათ გადამტანები როგორც არის, ამ დაავადებას არის ტკიპა, რომელიც შეიცავს, რომელსაც ყავს, ასე რომ ვთქვათ, აქვს ეს ვირუსი და არის ტკიპა, რომელსაც არ აქვს ეს ვირუსი. არის ვირუს მტარებელი ტკიპა და ვირუს არამტარებელი ტკიპა და ჩვენ ნამდვილად არ ვიცით, რომელმა ტკიპამ განახორციელა დაკვენა, ვირუს მტარებელმა თუ არამტარებელმა. შესაბამისად, როდესაც ადამიანი შეამჩნევს, რომ არის ტკიპის მიერ დაკვენილი, რა თქმა უნდა, ფრთხილად უნდა მოიძროს ესეთი ხრახნისებური მოძრაობით ტკიპა და განსაკუთრებული ყურადღებით დააკვირდეს თავის ჯანმრთელობის მდგომარეობას. კერძოდ, რას უნდა მიაქციოს ყურადღება? უნდა გაიზომოს დილას საღამოს სიცხე და უნდა დააკვირდეს, ხომ არ აქვს რაიმე გამონაყარი სხეულზე, ხომ არ გრძნობს თავს შეუცვლოდ და ასე შემდეგ. ასეთ შემთხვევაში უნდა მიმართოს ექიმს, სადაც ჩაუტარდება შესაბამისი ლაბორატორიული კვლევები
და კვლევების პასუხის შესაბამისად გაგრძელდება მკურნალობა. ან გაშვებული იქნება ბინაზა. თუ არ იყო, რა თქმა უნდა, იფიცრა. რამდენიმე საკითხია, რაც ახლა თქვენ ისაუბრეთ, რამდენიმე საკითხზე მინდა ყურადღება შევაჩერო. პირველი ის, რომ ჩვენი გამოკითხული ადამიანიც ამბობს, რომ თვითონ მოიშორა ეს ტკიპა და შემდეგ დაიბუშავა მარილიანი წყლით. ანუ რა უნდა გავაკეთოთ მაშინ, როცა აღმოვაჩენ ჩვენს ხელზე ტკიპას, ჩვენ უნდა მოვიშოროთ თუ მოვიცილოთ ეს წერი, ალბათ, ხო? წერი. თუ უნდა მივანდოთ ეს სამედიცინო დაწესებულებას, ხო არ იქნება ის პერიოდი, სანამ სამედიცინო დაწესებულებამდე მივალთ, ან თუ არ როცა გამოვიძახებთ სასტრაფოს, ხომ არ იქნება გადამწყვეტი პერიოდი ჩვენთვის? ან ნამდვილად არწყვეტს ეს საათები არაფერს, იმიტომ რომ თუ ვირუს შეიცავს ტკიპა, კმენისთანავე ხდება მისი, ასე რომ ვთქვათ, რეპლიკაცია ორგანიზმზე და დაავადება ჩაერთვება მექანიზმი, თუ არ არის ტკიპა ვირუსის შემცველი, რამდენხანსაც შეიძლება იყოს და არაფერი არ მოხდება. ანუ არ აქვს ამაზე მნიშვნელობა, შეიძლება დამუშავებას, რითი შეიძლება დავიმუშაოთ. იმიტომ რომ ხალხი, ანუ საზოგადოებაში არის ეს გავრცელებული აზრი, რომ ჯერ ზეთით უნდა დავიმუშაოთ და შემდეგ მოვაცილოთ ეს ტკიპა, რომ არ დარჩეს თავი, ფეხი და ასე შემდეგ. ზოგი ამას რომ მარილი დავიმუშაოთ, ან არ ვიცი, შესაძლებელია სხვა რაიმე ნივთიერებას ისვამენ იმისთვის, რომ არ შეიჭოს ინფექცია ალბათ. ტკიპის ნაკბენი არის ნაჩხვლეტი ჭრილობა. ასეთი ნაჩხვლეტი ჭრილობა შეიძლება დღეში რამოდენიმე მივიღოთ ტკიპის ან ბასრის აგნის მეშვეობით, რომელსაც ალბათ ვერ შევამჩნევთ. ჭრილობა თავისთავად, რა თქმა უნდა, არ წარმოადგენს პრობლემას, თუ ის არ შეწითლა, შესივდა და არ დაჭიქრა და ასე შემდეგ. ტკიპის დაკვირვების შემდეგ გითხარით, რომ უნდა მოხდეს დაკვირვება მთავარია, დავაკვირდეთ, ხომ არ გვექნება ტემპერატურული რეაქცია, გამონაყარი ან რაიმე სისუსტე ტკივილი კუნთებში, სახსრებში და მან უნდა დავაკვირდეთ. აი 9-14 დღის განმავლობაში უნდა დავაკვირდეთ თავს და ამ ხნის განმავლობაში თუ გვექნა ეს მოვლენები, უნდა მივნართოთ სამედიცინო დაწესებულებას. თუ ასიმპტომურები ვართ, ანუ არ აღვაჩნია არანაირი სიმპტომი, არანაირი სიმპტომი, ხას უსვამ, მედიკამენტოზური მკურნალობა და ჩარევა არ არის საჭირო, ვინაიდან და რადგანაც ეს ჯერ ერთი ზედმეტი ხარჯია, მეორეც შეიძლება წაშალოს ის კლინიკა, რომელიც შეიძლება განვითარდეს და შეცდომაში შეგვიყვანოს. კიბეთ. გადავიდეთ ქალბატონ ალიასთან კითხვით. ეს დაავადება 40%-იანი სიკვდილიანობით ხასიათდება და ტკიპები არიან გადამტანები და ეს ტკიპები ძირითადად ყავთ მსხვილფეხა კოსან პირუტყს, ხო? რა საკეთებს სახელმწიფო იმისთვის, რომ ეს ტკიპები მოაცილოს, ასე ვთქვათ, საქონელს? რა სახის, არ ვიცი, პროგრამები არსებობს სახელმწიფოში, თუ აკეთებთ მსგავს ღონისძიებებს? იმ შემთხვევაში, თუ ჩვენ მივიღებთ შეტყობინება საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრიდან, რომ ადამიანი დაავადებულია კერიმ კონგოს გემრაბული ცხელებით, ჩვენ ვატარებთ ეპით კვლევას, სადაავადდა ადამიანი და ეს დასახლებული პუნქტი, სადაც სავარაუდოდ არეალი, სადაც შეიძლება დასნებოვნება ადამიანის, ჩვენ ვამუშავებთ მსხვილფეხა პირუტყვის ინსექტო აკარიციდით. თვითონ პირუტყვს ამუშავებთ? კი, პირუტყვს. ეს ნიშნავს, როგორც ვთქვი, ცხოველი, ხო, ცოცხალი არსება, ჯერ ერთი მწერი არ უნდა ყავდეს გარეგანი პარაზიტი, ხო, ცხოველს და მით უმეტეს, როცა შეიძლება ტკიპა იყოს ასეთი საშიში დაავადების გადამტანი, როგორც გემრობიული ცხელება, კირიმ კონგო. წელს ჩვენ დავამუშავეთ დაახლოებით 2300 სული მსხვილფეხა პირუტყვი იმ კერებში, სადაც ჩვენ მქონდა შეტყობინება ადამიანის დაავადების შესახებ. ანუ თქვენი ორი მოწყება მუშაობს შეთანხმებულად. თუ აქვს ჯანდაცვის ცენტრს ინფორმაცია, გაწვდით თქვენ ამ ინფორმაციას და ამ კერებზე გადიხართ თქვენ და ამ კერებს ამუშავებთ მხოლოდ. არსებობს თუ არა სეზონურად ამის დამუშავება? არ არსებობს, ხო? არ აქვს პროგრამაში ესე ჩასმული. ჩვენ სახელმწიფო პროგრამაში პროფილაქტიკურად დამუშავება ცხოველების ინსექტო არკარიციდით გეგმიური ჩვენ არ ვახორციელებთ, მარტო იმ შემთხვევაში, როცა გვაქვს შეტყობინება. თვითონ მეპატრონე ვალდებულია, რომ იზრუნოს თავის ცხოველზე და დაამუშავოს.
თქვენ ასე რაოდენობა ქალბატონია, სად დაამუშავეთ შეიძლება თუ არა ეს სოფლები სამცხე ჯავახეთის მასშტაბით რომ ვითხრათ? მაგალითად ახალციხეში ივლიტა იყო დამუშავებული, ასპინძის მუნიციპალიტეტში დაბა იყო დამუშავებული, ადიგენში სოფელი არალი, ახალქალაქშიც იყო დამუშავებული სოფელი გოგაში. იმიტომ რომ გოგაშენში მოხდა აი ამ დაავადებით გარდაიცვალა 23 წლის ახალგაზრდა ბიჭი. მადლობა ქაპიტონ კეთინა, სიმპტომებზე უნდა გკითხოთ, იმიტომ რომ ჩვენ ერთი ვთქვით რომ ეს არის ცხელება, შესაძლებელია რომ ტემპერატურა მაიწეს, მაგრამ აქვს სხვა სიმპტომებიც, რამდენადაც ჩემთვის არის ცნობილი, კონკრეტულად რა სიმპტომებია და რამდენ დღეში გამოვლინდება, იმიტომ რომ თქვენ ახსენეთ რომ ჩვენ უნდა დავენდოთ სიმპტომების გამოვლენას და შემდეგ თუ რომელიმე სიმპტომებიც გვექნება, უცებ უნდა მოვდოთ სამედიცინო საკითხებს. Да. დაავადებას აქვს მიმდინარეობის სამი ფორმა: მსუბუქი, საშუალო და მძიმე მიმდინარეობა. მსუბუქი მიმდინარეობა შეიძლება შეუმჩნეველი დარჩეს ადამიანისათვის და ისე გადაიტანოს, ასე რომ ვთქვათ, ეს დაავადება ვერც კი მიხვდეს და ვერც შეამჩნიოს. ხოლო საშუალო და მძიმე შემთხვევები, განსაკუთრებით მძიმე შემთხვევები, ისე არ ჩაივლეს, რომ შეუმჩნეველი დარჩეს, რა თქმა უნდა, და პირველ რიგში არის ესე ესეთი გამოვლენის პირველი სიმპტომი არის ტემპერატურის მომატება. გარდა ამისა, ადამიანი გრძნობს ძალიან სუსტად თავის ტკივას, სახსრები, კუნთები, მუცელი აქვს, გულის რევა ღებინება, თავის ტკივილი. კაც შეიძლება გაჩნდეს გამონაყარი, შეიძლება შეემჩნიოს რაღაცა სისხლენები ღრძილიდან, ღრძილებიდან, ცხვერიდან, კუჭნაწლავიდან, ზოგჯერ ეს კუჭნაწლავიდან სისხლისგან შეიძლება არასწორად მიჩნეული იქნეს როგორც ნაწლაური ინფექცია. ამიტომ შინაგანი სისხლდენაც შესაძლებელია. რა თქმა უნდა. ეს განაპირობებს ზუსტად დაავადების სიმწიფეს. კი ბატონო. აქვს კიდევ რაიმე სიმპტომი, რასაც აუცილებლად უნდა მიაქციოთ ყურადღება? ერთი რომ პირველ რიგში ტემპერატურა იწევს ალბათ. შესაძლებელია მხოლოდ ერთი სიმპტომი კონდეს და არა ყველა სიმპტომი, მაგრამ რა თქმა უნდა, მსუბუქ მიმდინარეობა შეიძლება კონდეს ერთი სიმპტომი, ხა ერთ დღიანი რაღაცა ინტოქსიკაციის მოვლენები და მოიხსნას ეს ყველაფერი, მაგრამ თქვენ წეღან ბძანეთ და ნამდვილად ასე სიკვდილობის მაღალი მაჩვენებელი არა ახასიათებს ამ დაავადებას. სწორედ ამიტომაც არის განსაკუთრებული ყურადღების ცენტრში და ყოველი ასეთი შემთხვევა, რომელიც არის საეჭო ამ დაავადებაზე, ძალიან დიდი ყურადღებით შეისწავლება, მოგხსენებათ, ლაბორატორიული კვლევა PCR მეთოდით ხდება ლუგარის ცენტრში და დადასტურების შემთხვევაში კატასტროფის სამსახურის მიერ გადაყვანილი არის ხოლმე ავადმყოფი მაღალი ძალიან სპეციალიზებულ ინფექციური დაავადების ცენტრში, სადაც ხდება თავმოყრა საქართველოს მასშტაბით ასეთი მძიმე ინფექციური დაავადებებისა და ძალიან ხშირ შემთხვევაში წარმატებული მკურნალობა. კურნალობა წარმატებულია თუ 20%-იანი სასიკვდილიანობით ხასიათდება ეს? კი, ზუსტად ამიტომ არის დიდი სიფრთხილე ამასთან დაკავშირებით და დროულ მიმართვას ამიტომ აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. ცოტა გვაბნეს ხოლმე სათავე ყინკომოს ჰემორაგიული ცხელება, თუ შეგვიძლია შეგიძლიათ გავგმართოთ ეს ჰემორაგიული რას ნიშნავს, იმიტომ რომ ხარ ტოვებთ ხოლმე საერთოდ არ ვამბობთ ამ ჰემორაგიულს, იმიტომ რომ არ მესმის კარგად სამედიცინო ტერმინი, ხან რას ნიშნავს ერთი ხასიათება? ალბათ ეს არის სიმპტომი, ალბათ ცხელება და სიმპტომები, ხო? კარგად შერქმეული სახელი აქვს, ეს სახელი თავის თავისთავად გულისხმობს, ანუ იმ განმარტებას რა დაავადებასთან აქვს საქმე, ანუ დაავადება შენიშნული შენიშნეს და შეისწავლეს ირიმში, კონგოში და აქ მოხდა მამ დაავადების ასე იგი პირველადი დაფიქსირება, შესწავლა და ასე რომ ვთქვათ ნათლობა სახელის შერქმევა. ჰემორაგიის გარეშე ეს დაავადება იშვიათად მიმდინარეობს და ცხელების გარეშე რა თქმა უნდა იშვიათად, ანუ ძირითადი სიმპტომებია ჰიპერთერმია და ჰემორაგია. ჰემორაგია ნიშნავს სისხლდენას, ანუ სისხლდენისა და ცხელების მიმდინარე დაავადება. დიახ, ძალიან სწორად შერქმეული სახელი აქვს. სხვათაშორის მისი ცნობადობა ჩვენს ქვეყანაში საკმაოდ გაიზარდა ბოლო წლების განმავლობაში. მინდა აღნიშნო მას შემდეგ, რაც მოქმედებაშია ლუგარის ლაბორატორია. კი ბატონო.
მუგარის ლაბორატორია, რატომ? იმიტომ რომ ხდება დიაგნოსტირება. მანამდე ნამდვილად იყო ეს დაავადება, გაგვიგია ხოლმე მოსახლეობაში და ეს ახალი დაავადებები შემოვიდა და ამდენი ახალი არა, ნამდვილად არ არის ახალი. ყოველთვის იყო ალბათ ეს დაავადება, უბრალოდ არ დიაგნოსტირდებოდა, ვიღაცა გარდაიცვლებოდა სისხლდენით, თუ აი მე სიცხით და უბრალოდ სახელი არ ერქვა ამ. ბატონო, 2009 წელს საქართველოში პირველად დაფიქსირდა, მე რამდენად ვიცი, ეს დაავადება. და ალბათ სავარაუდოდ დაიწყო კიდეც დეინფექციო სამუშაოები, ღონისძიებები ბოსლებში, იგივე საქონლის. როდიდან დაიწყეთ რეალურად და არის სტატისტიკური მაჩვენებელი როგორია? იმატა ღონისძიებებმა თუ იკლო? იცით როგორ ხოლმე ეს ჯერ ერთი ეს სეზონური დაავადება. ზამთარში ადამიანი არასდროს არ ავადდება. ანუ პირობოს სეზონურია. კი, დაახლოებით კიპაროიზინებს. როგორც მახსოვს, მაისის დასაწყისი და სექტემბრის ბოლომდე. ხოლმე ანუ კარტოფილებით ნოვა მახსენად კიპა იძინებსო. ანუ ზამთარში კიპა ჩვენ არ არის, ხო? კი ბატონო. გადამტანი შეიძლება არის, მაგრამ ყოველ შემთხვევაში იძინებს, ხო? და აქტიური არის. აქტიური არის. კი. და ჩვენ აი როგორ გითხრა, დაახლოებით ამ 8 წელი, შეიძლება 8-9 წელი ჩვენ აი ვამუშავებთ ცხოველებს ინსექტოაპარაციტით. დაახლოებით ასეთი პერიოდი. კი ბატონო. და სტატისტიკური მაჩვენებელი როგორია? ანუ წინა წლებში უფრო ბევრი დამუშავება ხდებოდა თუ ახლა? ანუ იმიტომ რომ დაავადებამ იმატა, დაავადების გამოვლენის რიცხვმა იმატა წლების განმავლობაში. გამოვლენის, კი ბატონო. 2009 წელს ჰქონდა სამი შემთხვევა, რამდენი და ჩემთვის ცნობილია, პირველი წელი იყო ეს, შემდეგ და შემდეგ უკვე იმატა ამ გამოვლენებამ. Ну, ვისწავლეთ, რომ ეს ყირიმ კონგოა და უნდა მოვუფრთხილეთ. დამუშავება რამდენად ხშირად ხდება? Ну, თუნდაც სეზონურად. ეცით როგორ, როგორც გითხარით, ეს არის თვითონ ფერმერების პრეროგატივა. თვითონ არიან ვალდებულები, რომ დაამუშავონ თავისი ცხოველი და ცხოველს არ ყავდეს ეს მწერი. რა თქმა უნდა, ცხოველთა დამუშავება ამცირებს რისკს დაავადებით. ეს ერთმანეთთან არის დამოკიდებული, ხო? კი ბატონო. როგორ შეუძლია მაგალითად ფერმერს დაამუშავოს საქონელი? რა უნდა გააკეთოს ამისთვის? ვეტერინარს უნდა დაურეკოს? აუცილებელი დაუძახოს თუ თვითონ უნდა გააკეთოს? აუცილებელი უნდა მიმართოს ვეტერინარს, უნდა შეიძინოს პრეპარატი, უნდა მიიწვიოს ვეტერინარი, რომელიც ჩაატარებს დამუშავებას. მაგალითად ჩვენ რაზედაც მუშაობთ, გვაქვს ასეთი ინსექტოაგარიციდი სანოფლაი და სამპრეპარატის სახრეპარატი, კი, რომელიც არის, ანუ ცოცხალ წონაზე უნდა დაეთვალოს რამდენი მილილიტრი სჭირდება ცხოველს და ხერხემლის გასწვრივ უნდა ჩაიწვეთოს. მაგრამ ეგ არის, რომ ეს უნდა ხდებოდეს რეგულარულად. ანუ მოქმედების ვადა პრეპარატის დაახლოებით 1 თვე. კი ბატონო, ანუ ყოველ თვეში შეუძლია რომ გააკეთოს. კი. უნდა გააკეთოს უპროსწორებლი. კი. კი ბატონო. აუცილებლად. ერთი კითხვა სანამ გადავიწყოთ გადაცემას იქამდე საუბრობდით, ძალიან ხშირია ხოლმე თქვით შემთხვევები, რომ ფერმერები ხელით აცლიან ამ ტიპის. თქვენ რა სურჩევთ რა გააკეთონ? ერთი ის რომ უნდა ჩავატარონ აუცილებლად ეს სადეზინფექციო, ცხოველის დეზინფექცია, კიდევ შეუძლია თუ არა და როგორ შეუძლიათ მოაცავონ ეს ტიპი? ყველაზე მაღალი რისკი ეგ არის, როცა ფერმერი შიშველი ხელით ეხება ამ ტკიპას. და ხშირ შემთხვევაში ავადდება ეს ადამიანი, რომელიც შიშველი ხელით ეხება ტკიპას, ან აცლის თავის საკუთარ ცხოველს ასეთ ტკიპას. კი ბატონო, ანუ უნდა შევიკავოთ თავი ტკიპების ხელით მოცლის კარშკამდე, შიშველი ხელით. კი ბატონო. ქავთან კეთინა, ვახსენეთ, რომ არ უნდა მოვაცალოთ ხელით ტკიპას საქონელს. ა როგორ გადაეცემა აი ეს დაავადება? სისხლით გადაეცემა, ხელს თუ მოკიდო? რომ ერთ-ერთ ინტერვიუში ეს ადამიანი, რომელიც არის დაავადებული, მეზობელზე საუბრობდა, რომ აი გადაუარაო
და გადავლითაც კი დაინფიცირდა, რომ შეიძლება თუ არა ამან გამოიწვიოს დაინფიცირება. აკა მექანიზმში არის აუცილებელი, რომ სისხლთან შეხებაში აი ესეთი ასეთი ამაგები უნდა დაერღოს კანის მთლიანობა და აი ამ დროს ხდება დაინფიცირება. სხვათა შორის გადაცემის გზა არის არა მარტო ადამიანი, ტკიპა ადამიანი, არამედ დაავადებული ცხოველი სისხლიდან შეიძლება ადამიანი დაავადდეს, ასევე შეიძლება დაავადებული ადამიანის სისხლიდან ან ბიოლოგიური სითხიდან ადამიანი დაავადდეს. და შემთხვევაში, როდესაც აი მაგალითად ღერი კონგოთი დაუშვათ დაავადებულ პაციენტს უგლის სამედიცინო პერსონალი შიშველი ხელებით და კანზე აქვს უნიშნელო დეფექტი, ასე ვთქვა, დამდარღვეულია კანის მთლიანობა, შესაძლებელია შეჭრა მოხდეს ამ გზითაც, ანუ სისხლში უნდა შეიჭრას ეს ვირუსი, რომ მოხდეს მისი განვითარება თეორიულად, ასეთი რამე შეიძლება ინგალაციური, მაგრამ ეს თითქმის ნუ არ ხდება ასეთი რამე. ბატონო, ადამიანიდან ადამიანზე გადაცემა რამდენად ხშირია? გადაცემის შემთხვევები რამდენად ხშირია? აი 2013 წელს ასპინძაში მახსოვს ერთი შემთხვევა, როდესაც ორსული ქალი თავისი მეუღლისგან დაინფიცირდა, სამწუხაროდ ასეთი შემთხვევაც იყო. თვითონ საქონელი სპირტი ხო, რომელიც არის დაავადებული, თვითონ ესინი როგორ ცნობენ თავს, არ ვიცი, კლინიკური ნიშნები აქვთ რამე, ავადდებიან, გამოვლენილი აქვთ რაღაცა სიმპტომები აქვთ, როგორ ხდება? ანუ ტკიპა, როცა კბენს, ინფიცირებული ტკიპა გემერალიული ცხელებით, როცა კბენს ადამიანს აქვს კლინიკა, ცხოველს კლინიკა კი არა აქვს. ეს ცხოველი რომ ნახავ კლინიკურად ჯამრთელია, მაგრამ ცხოველის სისხლში ვირუსი ციркуლირებს დაახლოებით 1 კვირა. და ამ ცხოველს თუ მიიყვანებენ სასაკლაოზე და დაკლავენ, ამ ცხოველის სისხლთან შეხებით ან ქსოვილთან შეხებით შეიძლება დაავადდეს ადამიანი. როგორ უნდა გავიგოთ, არის თუ არა ეს ყოველი დაავადებული, მაგალითად თუ კლინიკური ნიშნები არ არის? რატო რა, სულ არ არის აუცილებელი გავიგოთ და ეს დიაგნოზი ჩაუტაროთ და ლუგარში გავგზავნოთ მისი ცხოველის სისხლი? დაკვლის პროცესი უნდა იყოს ძალიან ჰიგიენურად და როგორც არის მოწერა, ალბათ ხორცი არ იქნება ჩვენთვის უსაფრთხოა ხორცი. რძეს რაც შეეხება, რძეში თუ შეიძლება რომ გავიგოთ, იმიტომ რომ ესეთი აზრიც მისულებდა რომ რძე კარგად უნდა ავადოთ. რა თქმა უნდა, ანუ ურძეში არსებობს ეს პასტერიზება საჭირო არ წეს. აუცილებელია კარგად ავადოღოთ იმისთვის, რომ ეს ამ ვირუსის განტანები არ გაქვს. კი ბატონო, კიდევ ერთი კითხვა გავუტანელია. ჩვენს ინტერვიუში ეს ადამიანი გერგი იქოშვილი ამბობს, რომ მინდვრიდან აყვა ეს ტკიპა. თუ ხდება საძოვრების დეზინფექცია და მე მინდა რომ გაგახსენოთ 2015 წელი, როდესაც თქვენ ახალციხის მუნიციპალიტეტში მინაძის, ვალისა და ივლიტის საძოვრებზე დეზინფექცია ჩაატარეთ, სადეზინფექციო სამუშაოები ჩაატარეთ. იმიტომ რომ აქ გამოვლენილი იყო ყირიმ კონგოს სამი შემთხვევა. ახლა თუ ხდება საძოვრების და რატომ არ ხდება საძოვრების დეზინფექცია? იმიტომ რომ სახელმწიფო პროგრამაში არ არის ეს. ანუ 2015 წელში გქონდა და ახლა ამოვიღეთ. ეხლა არ არის. წელს ჩვენ არ ვატარებთ. ანუ გასულ წლებში თუ ხდებოდა და როდიდან შეწყდა, იმიტომ რომ საძოვრები ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ადგილია, ხო? აი, რასაც თქვენ წაიკითხეთ, ეს იყო ერთჯერადი. ამის მერე ჩვენ არ გავუკეთებია. ეს იყო მხოლოდ 2015 წელს. ა რეალურად, ანუ ფერმერი ვერ შეწამლავს, ხო, საძოვრებს და როგორ უნდა მოხდეს მაშინ? იცით რა, თვითონ ანუ ამ დაავადების ციკლი არის ჯაჭვი, ტკიპა, ცხოველი და ტკიპა. საძოვარი არ არის ამ ჯაჭვში. მაშინ 2015 წელში რატომ შეწამდა თუ არის? იცით რა, იმიტომ რომ ანუ ეს დაავადება იყო ახალი, ხო? მე ისწავლება ეს დაავადება, ნუ რა ვიცი, როგორ გითხრათ, სახელმწიფო პროგრამაში ეხლა არ არის. საჭირო რომ ყოფილიყო, აუცილებლად შეესმებოდა. ამას სწავლობს საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრი. არის ვირუსოლოგიური განყოფილება, არის განყოფილება, რომელიც სწავლობს ტკიპების განლაგებას, განთავსებას, მათ შემცველობას და მოდის რეგულაციები მათ მიერ.
გათვალისწინება. Კერძოდ რა არის, ძალიან შიშველია, მოკლე შორჭიკებით მწყემსი არ არის, მწყემსია გამიგეთაი მე ძალიან უნდა გაითვალისწინონ თავენთი ჩაცმულობა, როდესაც ამ მინდორში არიან ან ამ ასეთი საქმიანობით არიან დაკავებული, მოწოდებული არ უნდა ეცვათ ტილოს, ნათელი ფერის, ნათელი ფერის ადვილად რომ შეამჩნიონ. რა თქმა უნდა, ნათელი ფერის დასაცმელი, რომელიც ბოლოებში მკლავებთან ფეხებთან იქნება ჭიდრო, რათა არ მოხდეს მისი შეცოცება. ფეხსაცმელიც არ უნდა იყოს ღია დახურული, ფეხსაცმელი უნდა ეცვას იქ, სადაც მოძრაობს და უშვათ ხო თავის სადგომთან ახლოს, არ უნდა გათიბული იყოს ბალახი, მათ რა ქვია, მოკლედ დიახრო, მინდორი უნდა იყოს მოკლედ, ასეთ პირობებში არ მოწოს კიბას და არ მოდის ესეთი გაუთიბავი ბალახი, ესეთი უფრანი ცოტა ესეთი ბალახი მოწოს კიბას და იქ შესვლის შემთხვევაში უფრო მეტია საშიშროება იმისა, რომ დაეკპინოს. ანუ და გავითვალისწინეთ, რომ ღია ფერის და კარგად დასაცმელი. დასაცმელი, რა თქმა უნდა, ბუნებაში როცა დასაცმელი ხარ, რომ ჯობია ასე გვეცვას. საინტერესოა, თუ არსებობს ვაქცინა, შესაძლებელი რაღაცა ისეთ კითხოს, რომ ვაქცინა, რომელიც დაგვიცავს, რომ ეს დაავადება არ განვითარდეს ჩვენში, არ არსებობს, არც ცხოველებში არსებობს, ანუ მსგავსი რაღაცა. ანუ ვაქცინაცია არ ხდება ყირიმ კონგოს. და კიდევ ერთი კითხვა მინდა, ყირიმ კონგოს გადამტარი მხოლოდ ტკიპები არიან თუ სხვა, არ ვიცი, ფეხსახსრიანებიც შეიძლება იყვნენ ამ დაავადებისგან? მხოლოდ ტკიპა, ხო? კებეთ. და ბოლო კითხვა ცნობადობის ამაღლებაზე მინდა გითხრათ, წეღარაც ვისაუბრეთ, რომ ხელით ვაცლით, წეღარაც ვისაუბრეთ, რომ არ ვიცით როგორ უნდა მოვიქცეთ და ზეთით და მარილიანი წყლით ვიმუშავთ, ამეთქეს ორივე, ალბათ უצღება ორივე სამსახურს მინდა გითხრათ, რამდენად ხდება ცნობადობის ამაღლება და რა საკეთებთ იმისთვის, რომ ადამიანებმა, ფერმერებმა და ჩვეულებრივ ადამიანებმა იცოდნენ ამ დაავადების შესახებ და თავი დაიცვან. აიწოდენ. ჯერ ერთი ეს არის, ანუ კომპანიები გინთ თქვენი გადაცემა, რომ ყველა ფერმერი მიხვდეს, რომ აუცილებლი უნდა დაამუშავოს თავის ცხოველი გარეგანი პარაზიტებისგან. არავინ არ მივა და არ დაუმუშავო, თვითონ უნდა გააკეთოს ეს ყოველთვიში ერთხელ. კიდევ თვითონ უნდა იზრუნოს. მე არის ბუკლეტები, რომელიც ჩვენ აუცილებლი უტოვებ მოსახლეობაში. კეპეტენ. აუცილებელია გაიცნონ ამ ბუკლეტებს და არ შემოვდოთ სადღაც რაღაცის თარეს. თქვენთან როგორ ხდება ცნობადობის ამაღლება, თუ გაქვთ რაიმე მსგავსი კამპანიები ხოლმე? იმიტომ რომ აი ამ პერიოდში ძალიან აქტუალურად იწყება ლაპარაკი ყირიმ კონგოზე, მითუმეტეს ჩვენს რეგიონში, როცა დაავადებათა კონტროლის ეროვნულ ცენტრში სამბობენ, რომ რისკ ჯგუფში მაღალი რისკია ჩვენთან ჩვენს რეგიონში გავრცელების. ჩემი დაკვირდებით, ჩემი დაკვირვებით წლიდან წლამდე ძალიან მატულობს ამ დაავადების ცნობადობა. ახლა თქვენი რესპონდენტთან საუბარიც ამის ამას მეტყოლებს. ადამიანი არის ფერმერი, მაგრამ ძალიან დიდი ცოდნა აქვს ამ დაავადების შესახებ. ჩვენ სამივე შემთხვევაში მინდა გითხრათ, რომელიც ამ ახალციხის რაიონში და დაფიქსირდა, ყველა მათგანი საკმაოდ გაცნობიერებული იყო იმ საშიშროების შესახებ, რაც შეიძლება მოყოლოდა ტკიპის კმენას და
ძალიან მაღალი ქონდა სამივე მათგანს ამ დაავადების ცნობადობა. რა თქმა უნდა, ეს არის პირველ რიგში ჩვენი სამსახურების ძალიან ეფექტური მუშაობა, ეს როგორც კი ესეთი რაღაცა გაისმება, ორივე სამსახური მოკლედ არეალზე ვმუშაობთ, საუბრობთ, ვარიგებთ ბუკლეტებს. გარდა ამისა, თქვენი მუშაობა ჟურნალისტები ძალიან კარგად აშუქებთ ხოლმე ამ შემთხვევებს და მე არ ვთვლი რომ ჩვენი ფერმერები არ არიან ინფორმირებულები პირიქით. საკმაოდ კარგი ცნობა აქვთ ამ დაავადების შესახებ. სხვათა შორის ჩვენ კიდე გვაქვს უარყოფითი შედეგი, როცა ადამიანი იყო დაკბენილი ტკიპის მიერ, ხონდა სიცხე, მაგრამ არ დადასტურდა. ხომ ასე არა? კი, რა, ბევრი. ანუ თუ ტკიპამ გიკბინათ და ქონდათ რაღაცა სიმპტომები, არ ნიშნავს რომ აუცილებლად ტკიპი გონდეს დაავადება. აი ყო, აი მართლაცაა, ეს გამოტენილია, იყო ასეთი შემთხვევა, მოვიდა. როდის იყო ეს? ანუ აი წაახლო წარსულში მოვიდა ბატონი, იმიტომ რომ ძალიან კარგად იყო ინფორმირებული ამის შესახებ და თვითონვე ასე რომ ვთქვათ ჩამოგვაწოდა ზამზარა ორი დიაგნოზი. შეფოთავდა ხომ არა მაგეს, მოხდა ამ კაცის გამოკვლევა, სხვათაშორის ჰემორაგიაც ჰქონდა ამ ადამიანს, მაგრამ არ დადასტურდა, ეს იყო რაღაცა სხვა ვირუსული ინფექცია გაციებით. ეჭვის მიტანის შემთხვევები გვაქვს და ჯანდაცვა ეჭვის მიტანის შემთხვევაზე გვაწვდის ინფორმაციას. ეჭვის მიტანის შემთხვევებზეც კი ისიც თქვენ. კი. ძალიან კარგი და ალბათ გიცოდინებათ რამდენია სამცხე-ჯავახეთში ესეთი ინფიცირებული ამ წლის განმავლობაში, იმიტომ რომ ჩვენ სამწუხაროდ დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრისგან სრული ინფორმაცია ვერ მოვიპოვეთ, რომ შეიძლება დრო და შეიძლება მიწერა და შემდეგ გამოგზავნა 10 დღის ვადაში და ასე შემდეგ. რამდენია თქვენ გეკნებათ ინფორმაცია? აი ზუსტად ვერ გეტყვით. კალბატონ ქეთინო ახალციხის საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრია და სამი არ საიდუმლო არა. საიდუმლო არ არის, სამი გვაქვს ახალციხეში, მთლიან რეგიონზე მინდა და მეკითხა, იმიტომ რომ რამდენი და ჩვენთვის ცნობილია ერთი ახალქალაქში, ერთი ადიგენში და ფიქსირდა სამი ახალციხეში და ალბათ გვაქვს კიდევ შემთხვევა. ასპინძა. ერთიც ასპინძა. რეალურად თუ გადავხედავთ ეს სტატისტიკას ყოველ წლის განმავლობაში თქვენ მიერ რომელი სადგომები, რომელ მუნიციპალიტეტში ხდება ხოლმე სადგომების დამუშავება, ძირითადად არის ადგენი, ასპინძა, ახალციხე და ბორჯომი. მე რაც ვნახე 2018-დან 2016-დან 2018 წლის ჩათვლით. ალბათ ახლა კიდევ დაემატა ახალქალაქი, იმიტომ რომ სამწუხაროდ ეს ერთი შემთხვევა ქონდა წელს, როცა დამთავრდა სიკვდილიანობით. ძალიან დიდი მადლობა მოგზაინებისთვის. მე იმედი მაქვს, რომ ჩვენს სვენას და მაყურებელს მივეცით კარგი ინფორმაცია აი ამ დაავადების შესახებ და იმედი მაქვს, რომ აღარ გავრცელდება ესე და არ გვექნება ბევრი შემთხვევები. დავამშვიდობებ ჩვენს სვენას და მაყურებელს, გეტყვით რომ ჩვენ ყერიმ კონგოს შესახებ საუბრობდით ნახვამდის.